მეგობრებო, მე მინდა რაღაც ორიოდე სიტყვის ჩავწერო მერაბ დვალიშვილთან დაკავშირებით პატარა ვიდეო. მერაბ, უღრმესი მადლობა შენ იმისათვის, რაც შენ შენი ქვეყნისთვის გააკეთე. შენ ხარ საქართველოს ელჩი ფაქტიურად ამერიკაში. დღეს შენ დამარცხდი იანთან, ეგ არაფერს არ ნიშნავს, არაფერს არ ცვლის, შენ ხარ ჩემპიონი, შენ ხარ უძლიერესი მებრძოლი და ძალიან რთული არის, რა თქმა უნდა, წელიწადში ოთხჯერ წონის კლება, ეს ყველა სპორტსმენმა ვიცით მშვენივრად, თუ რამდენად დიდ სირთულებთან არის დაკავშირებული, მაგრამ არა უშავს, შენ აუცილებლად ვიცი, რომ მას შემდეგ შეხვედრაში, როცა ჩხუბი ჩაგენიშნებათ, აი ძვლებში დალეწავ რა. და ყველაზე ცუდი რაც არის და რაზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, მოკლედ გადავხედე მეგობრებო კომენტარებს და მათ შორის ბევრი ქართველი წარმოიდგინეთ აკომენტარებდა, რომ გაგილახეს და გაგიფარჩაკეს მერაბა. ქართველები, აი ასეთ ქართველებს მოგიტყანთ დედის ტრაკი რა და მერაბ შენ შემოგევლე რა, მიყვარხარ, გენაცვალე და წარმატებები, აბა შენიცი.